ნაცვიმარი ქუჩა, ასფალტია სველი. ამ დარბაზი ქუჩა და ეს ქალაქ შვენის. ქალაქია სუფთა, ქუჩებია ძველი. მაგრამ ვიღას უნდა დღეს სიძველე შენ. დაუფარავს ყვითლად ქარს ბოთლისგან სკვერი. რად უნდა თქმა ვითარეს დრო არის შვების. დაუღალა ფიქრად ღირს რაც დავასკვენი. სიბერეს ნამდვილად ვერაფერი შვენის. შეუქუჩავს ერთად ფიქრების საქართველი. ბერიკაც ქუჩას რომ მიუყვება ხშენით. ერთავად გულს უჩანს ფიქრი მრავლის თქმელი. შენგან, შენსკენ უდამ, ღმერთო თანაც შენიც. მიუყვება ქუჩას ჩამავალი მზისკენ. ფოთოლცვენის მსგავსი კაეშანი მისდევს. ჩრდილს უყვება ვისგან, ვის მიერ და ვისკენ. იძვრის, ხარობს, ნაღველს არაფრად დაკიდებს. იმ ნაწვირვა ფოთლებს ცრემლით ნაბან ფიქრებს. არცუ დინჩს ან ჯანჯალს გამალებით იწევს, კარგავს წრლომან შფოთებს, ელდით განაფითრებს, ამ წუთიდან განსჯას დალაგებით იწევს. ყოველი დრო მიდის, დაგზას უთმობს შემდეგს. თვით ბარდება ხსოვნა საეჭოს და შემცდენს, დროის დევნა განა გამოიღებს შედეგს. მე ჩემი გზა ვიცი, ჩემგან, შენდით, შენსკენ. დაიხარჯა უკმად ამდენი დრო ნუთუ, ხართეძოზე რაც რომ ეწეოდი თუთუნს, და ის გარჯაც მუქთად ან შეხრჩება სულ თუ საქმედოს ვერ ატყობ, უფარს ყოდენ თუ სურს. ეშველება ვინემ ღვთის გამგებს და მიმღებს, ის წარსული მრავლად რომ გარგებ და ნიღბებს. ეჩხვეშ დგება, იწვევს წრფელ სინალუნს კიდეც, ვისვამს რთული თავად ჯერანახულ კითხვებს. შემოდგომა დგას და ცივი ქარი ქრის დღეს, ჩვენ რომ მოუდგამს დასტად კონი ამგვარ ნიღბებს, ქარს გავატან ნიღაბს, ვერ ვარჩვენებ ქრისტეს, ქარვის ვასთა მიღმა, ცოლი ქარს გამელი.